აი მეგობრებო, მე ვარ 12 დათფუ ფაქსპედიანაშვილი, ანუ 12 ბეჟინაშვილი და დღეს მე უნდა გადავიღო კლას როიალი. შევიდეთ კლას როიალში და აბა რა გვაქვს ჩვენ კლას როიალში? ნახოთ, წერან ვითამაშე და განახებთ. ესე იგი კლას როიალში გვაქვს ჩვენ 2 3 4, გვაქვს ჩვენ კრაუნ ჩესტი. გავხსნათ ეს ჩვენი ქრონ ჩესტი. აბა რა მოგვიდა ხოთ? კანტი საჭიროება მინდა, მაგრამ თეორი ადამიანები მალე გაცხადა და გავხსნათ ჩვენი ქრონ ჩესტი. 64 გოლდი. მიგდებს რომ რაღაცებს. 3 ჯემი. კარგია. 8 ბარბარიანსი. რალე იყოს რა გთხო? არა, მოვიდა რა ლეგენდარი და რა არის 5 ჯაიანტი, რაც ძალიან კარგია. 6 ლეველზე უნდა გადავიყვანო. ცოტა თუ ვისია მოვნოთ, მოდით შევტიოთ ერთი. აი ძალიან კარგი ჩესტია ესაც და ასევე ლაიქი ჩესტი. ნუ კვაცებში მაქვს ჯაიანტ ჩესტი, მალე გავხსნი და მოდით ერთი შევტიოთ. ნახოთ, აი ამებს ვიყენებ აქ, ამებს ვიყენებ აქ და ბოლოს ამებს ვიყენებ. ნუ იმედია კარგია და მოდი შევუტევთ აი ამით. არა, რა მითარჯებია. აი ამ ამასთან ერთად შევუტევ. ამ და ამას დიდი დრო უნდა დადებია, რომ აი ბეთო შევუტიოთ. კარგია. ნუ კარგია, რა ვიცი და ასევე ბარბარიანებიც კარგია, რვა ლეველზე უნდა გადავიყვანო. და გავაყოლოთ მე ვიჩი. ო, კარგია, კარგად დავსვით ვიჩი. ახლა აქ არ უსიას როლს და გაგვინდა გურებს თავს. ძალიან და რა ლეგენდარია მოვიდეს. აუ, მაგეთ მეგობრებო, ერთი სკელი. აუ, რა მაგარია. არა, მაინც არის რა თამაში თორე ცენტრალი კი არა აკმედი ხოლმე. ის რა არის? აუ, ვა დებილია, ვიჩის გასანადგურებლად დაარტყა მეხი არა და რა ქვია, ჩვენ მოუგეთ. ნახეთ მეგობრებო, რა ცოტა 44 გონდა სიცოცხლე. ო მაი გად, ეს და თორმეტი მოგცა. თასი ძალიან 31 ძალიან კარგია. მეექვსე ასე. სკელეტონ არმია და და სკელეტონ ბარელი. მოდი კიდევ რო ვისამოვნოთ, კიდევ შევწიოთ დრო. მეგო 1600 ან 1700. აუ, ძალიან მინდა მე 6 არნაზე და საბას წინს ვერბძულ. Good luck. სამ ლეველიანი ჯაიხეთი გამოუშვა. დებილი. მინდა აქ ინფერნო და უსვათ ისევ. გურასტის სიცხლები. აა. მაგასთან ინტერნეტის პრობლემებია. ვაკეთე რა თქმა უნდა, რა უნდა ეხლა მაგის თქმა სკელეტონ არმია.
ნახეთ, რა მაგარია სკელეტონი, არ ნახეთ, ხა რობინა გაუშვით. რამეზე გუსებს აკუეჭელებს. ხო ვიცოდი რა, ვიცოდი, ვიცოდი ვალკერიას რო დასვავდა, არადას არატო გამოვიყენე რა. ასევე მყავს Fire Spirit 6 level-ზე. ძალიან კარგია. აუ, რატო გაუშვი ბალონის, უტყვილად გაუშვი. ვიჩი განადგურებს მას. და ერთ მე ვიდა თაუერზე, ძალიან კაია. აქ ისე ინფერნო დავიგაც. აი, მე არ ვიცი არც მე თამაში, რატო დავდგი რა. ავაგეთ რა, ერთი თაუერია გვახი. არა, არა, დროს, დროს. აი, არა, კარგი რა. სოდია ძალიან. თუმცა ერთი თაუერი ავახიეთ. და ავახიეთ, მეგობრებო, თაუერი ძალიან კარგია. ეხლა ძალიან კარგი იქნებოდა დაფრიზვა, დავფრიზავდით. там თუმცა აუ ვალკერი ესე 5 level-იანი ვალკერი ეყავს, ვაიმე. ვაიმე, ჩემი кай. აი ძალიან კარგია 5 level-ი, აქ დავლაითინგოთ. შენიერია. ტუტუტუმ. ინფერნო დაუსვათ. ა პეკა, პეკა ჯობია, ძალიან кайა პეკა. 2 level-იანი პეკა მყავს, ბალონიც 2 level-ზე მყავს. იმედია წყალში არ ჩამიყრით ამ ვიდეოს. და ლაიქეთ და subscribe-ით და გამოიწერეთ არხი. ნუ მოკლედ, მოდით ახლა დავაბალ ბალონი გავუშვათ, ცუდი არ იქნება, ცუდი. აუ, кай რა, რა ტყუილი დავაბალონებ ხოლმე, кай, გეუტყვია. თუმცა არავით, მივიდა მეკობრებო კინთაუერზე. აქ პეკა უნდა გამოუშვით, მაინც არ ყავს სკელეტონ არმია არ უშვებს. ანუ არ იყენებს დექსი. არა! პეკა ყავს ამასაც ძალიან ცუდია. დროზე დროზე მინიონი ჰორდი. კარგი, რა სკელეტონ არმია, სკელეტონ არმია. ვან. ან მოკლა, მოკლა, კარგია. და მივიდა თაუერზე, მივიდა. მივიდა მეგობრებო მაინც თაუერზე. ვიზი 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 მე ვასრო. თუმცა ეხლა თუ წავაგე გავგიჟდები. ო, თუმცა ინფერნო. ე. თხო რა, გეხვეწები რა. აქ ის მაინც გაუშვათ, ა, სოფია. სოფი ძე განახეთ ხელა შენ. გემოგვარდინათ. დას. აუ, კარგი, შემიცოდე რა, საცხალო. მივიდა თაუერზე? მივიდა, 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 მივიდა მეგობრებო. აა, მიდი, მიდი, ერთი თაუერი დაგდე. Oh my god, მოკალით მეგობრებო. ძალიან მაგარია, და პლუს 30000. ძალიან მაგარია. აუ, იმედია, კარგი ვიდეო გამომივიდა მეგობრებო. ამიერიდან, ანდაც ამ ვიდეოში მოდით გადავიყვანოთ. ვალკერი გადასაყვანელები, გადასაყვანი მყავს თუ არა? ჩვენ ვალკერი 5 level-ზე მყავს, ძალიან კარგია. ნაიტი ისევ მისაც 5 level-ზე მყავს. მოდი გადავიყვანოთ, რა გადავიყვანოთ? აი, Xbox-ს არანაირად არ გადავიყვან. Tesla 7-ზე გადავიყვან. მოდი გადავიყვანოთ. 1, 2, 3. მი გადავიყვანეთ 7 level-ზე. მაგარია მეგობრებო. და მოდი Tesla ჩავსვათ. ინფერნო არ მინდა, კარგი ქარდია. 7-ზე მყავს და მოდი ჩავსო. და მეგობრებო, დღეს გემშვიდობებით. ნახვამდის და არ დაგავიწყდეთ ლაიქი და დასუბსკრაიბა. ანუ დასუბსკრაიბეთ რა. ნახვამდის. გადავღოთ სკრინი. ნახვამდის მეგობრებო.